სურს ეს კნელისთვის ვქსოვო მისია და სიყვარულის ვქარგო ზონარი. მიყვარხარ გრძნობა ჩემში ისია თითქოს შტორმია გაუგონარი. მრავალჯერ გეტყვი ამ მაქმანებით, რომელთაც სიტყვა ძლიერ სწადიათ. ცისარტყელია ნათელ ზმანებით ერთადერთი ხარ ვინც მაბადია. მიყვარხარ, მინდა ვწერო იებით, დღიურებსა და ფურცლის ყუაზე. მიყვარხარ მთელი ცხელებ ციებით და შევიშალო ლამის ჭკუაზე. ფურცლებზე ვღვარე მთელი სინაზე და გისახსოვრე სითბო გულისა. მიყვარხარ ისევ ყველას ჯინაზე, მე მიჯნური ვარ სიყვარულისა.